აჭარაში ფრინველებზე დაკვირვების ფესტივალი დასრულდა. ტურიზმის ეს მიმართულება რეგიონში შედარებით ახალია და წლიდან წლამდე ფრინველებზე დაკვირვებით დაინტერესებული მეცნიერებისა და ტურისტების მზარდ რაოდენობას იზიდავს. რამდენად მნიშვნელოვანია ფრინველებზე დაკვირვების ტურიზმის განვითარება საქართველოში და რა პოტენციალი აქვს ქვეყანას, ამის შესახებ მაგდა მამასაშვილი გიამბობთ. რაზანაჭამია, ძერა, ჩია არწივი და ჭაობის ძელქორი. ეს იმ ფრინველების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც აჭარის თავზე 16 ოქტომბრამდე გადაიფრენენ. რეგიონში ყოველწლიურად მილიონზე მეტი გადამფრენი მტაცებელი ფრინველი აღირიცხება, საიდანაც ნახევარ მილიონზე მეტი კრაზანაჭამია. შავი ზღვის სანაპირო, კერძოდ კი ბათუმის შემოგარენი, აღმოსავლეთ შავი ზღვის საიმიგრაციო დერეფნის სახელითაა ცნობილი. აჭარა მტაცებელ ფრინველთა მიგრაციის ერთ-ერთ უდიდეს დერეფნად ითვლება და ის მსოფლიოში მესამე ადგილზეა, რის გამოც რეგიონი ყოველწლიურად იზიდავს ფრინველებზე დაკვირვებით დაინტერესებულ ადამიანებს სხვადასხვა ქვეყნიდან. შესაბამისად, ფრინველებზე დაკვირვება ბოლო წლების განმავლობაში ეკოტურიზმის ერთ-ერთ პოპულარულ მიმართულებად იქცა. იმ ქვეყნებთან შედარებით, სადაც აქამდე ფრინველებს ვაკვირდებოდით, ბათუმში ყველაზე მეტი, შეიძლება ითქვას, უჩვეულოდ დიდი რაოდენობის ფრინველები აღმოაჩინეთ, რაც ამ რეგიონს უნიკალურს ხდის. აჭარა დამკვირვებლებისთვის ტროპიკული სამოთხეა. აქ ძალიან ბევრ შთაბეჭდილებას იღებ და თითქოს რეალობას წყდები. ხალხი საოცრად მეგობრულია. ფრინველებს ძალიან რთული და საინტერესო ცხოვრება აქვთ. საქართველოში პირველად ვარ, ძალიან მინდოდა აქ ჩამოსვლა, რადგან მსმენია, რომ ფრინველებზე დასაკვირვებლად კარგი ადგილია. ფიქრობ, ქართველები უნდა ამაყობდეთ ამ მიდამოებით. მით უფრო რომ ეს ყველაფერი ტურიზმის განვითარებას უცხობს ხელს. ფრინველებზე დაკვირვება ძალიან საინტერესოა, თუ მათი ცხოვრებით ხარ გატაცებული. ეს შესაძლებლობა აღმოაჩინო ახალი მომხიბვლელი სამყარო. წლევანდელ სეზონზე აჭარის თავზე ჯამში 35 სახეობის მტაცებელი ფრინველი გადაიფრენს. ისინი სამი ფორმით დაფრინავენ, ხოლო ყოველი წინა გზას უკანა ფრინველისთვის ჭრის და მას ფრენას უადვილებს. წინა ფრინველი პერიოდულად იცვლება და მის ადგილს სხვა იკავებს. ფრინველებს დღეში რამდენიმე ასეული კილომეტრის დაფარვა შეუძლიათ. მანძილი კი ინდივიდუალურად სახეობების მიხედვით განსხვავდება. ბევრი სახეობა 100 კილომეტრის საათის სიჩქარით დაფრინავს. ფრინველები ძირითადად რუსეთის ტყეებიდან და ყაზახეთიდან მოფრინავენ. საქართველოსა და ისრაელის გავლით კი საჰარის უდაბნოს სამხრეთ რეგიონებისკენ მიემართებიან. საქართველოში გადაფრენისას ფრინველები კოლხეთის ჭაობებში ჩერდებიან. მეორე საიმიგრაციო გზა კი ჯავახეთის ზეგანზე გადის. გადამფრენ ფრინველთა საიმიგრაციო გზებზე აუცილებლად უნდა იყოს ჭაობები, ტბები და ზღვის სანაპირო, რათა ფრინველებმა შეძლონ შესვენება და საკვების მოპოვება. აჭარაში გადამფრენ ფრინველებზე დაკვირვების საერთაშორისო ფესტივალი 2012 წლიდან ტარდება და ტურიზმის განვითარებასთან ერთად გადამფრენ მტაცებელ ფრინველთა კონსერვაციასა და ადგილობრივების ეკონომიკურ კეთილდღეობას უწყობს ხელს. ფრინველებზე დაკვირვების პლატფორმებთან, მათ შორის ჭოროხის დელტასთან, სოფელ ჩაისუბანსა და სახალვაშოსთან, ადგილობრივებს საოჯახო სასტუმროები აქვთ მოწყობილი, რომელთა რაოდენობამ ჯამში 30-ს მიაღწია. თითოეულ გესტჰაუს მისი მეპატრონის სახელი ქვია. ამ გზით ტურისტების სასურველ სასტუმროს უფრო მარტივად პოულობენ. ფრინველებზე დამკვირვებლები რეგიონში საშუალოდ 15 დღეს რჩებიან. ერთი ღამის საფასური სამჯერადი კვებით 15-დან 20 ევრომდე მერყეობს. სეზონზე ჯამში ვიზიტორების 2500-მდე ღამის თევა დაფიქსირდა. სასტუმროს მეპატრონეების ნაწილი აცხადებს, რომ ყველაზე მეტი ტურისტი 2013 წელს მიიღეს. მიმდინარე სეზონზე კი მათმა რაოდენობამ იკლო. ამის მიზეზად აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში ბოლო წლების განმავლობაში საოჯახო სასტუმროების რაოდენობის ზრდას და კონკურენციის გაზრდას ასახელებენ. ინტერნეტი ქონოდათ მათ, ეს იყო თავდაპირველად ერთ-ერთი კრიტერიუმი, შემდეგ სააბაზანო ოთახი იყო, ეს მათთვის მოთხოვნა ცალკე უნდა ქონოდათ და სხვა რაიმე ისეთი უჩვეულო მოთხოვნა მათ არ ქონიათ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ბიორდვოჩი კი განვითარდეს, რადგან ტურისტები ყოველ სეზონურად ამ ზაფხულის ორ თვეში ყავდეს და დაინტერესება, რა თქმა უნდა, მათი მხრივ დიდია, ეკოტურისტების დაინტერესებაც დიდია, მაგრამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში იკლო ტურისტების შემოდინებამ. საოჯახო სასტუმროს სახლებს შორის გაიზარდა კონკურენცია, რადგანაც გაიზარდა რაოდენობა. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია საოჯახო სასტუმროს სახლებმა იმუშაონ ზოგადად თავიანთი საოჯახო სასტუმროს სახლების როგორც პოპულარიზაციაზე, ასევე სერვისების გაუმჯობესებაზე და რა თქმა უნდა დამატებითი ტურისტული სერვისების შეთავაზებაზე.
ფრინველებზე დაკვირვების პერიოდი აჭარაში 16 აგვისტოს იწყება და 2 თვეს გრძელდება. მიმდინარე წელს რეგიონს უცხოელი სპეციალისტები მსოფლიოს 25 ქვეყნიდან ესტუმრნენ. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში აცხადებენ, რომ ამ მიმართულების განვითარება მნიშვნელოვანია, რადგან შედეგად სოფლების მოსახლეობა დამატებით შემოსავალს იღებს. დეპარტამენტში ამბობენ, რომ ფრინველებზე დაკვირვების სპეციალისტების დაინტერესება რეგიონის მიმართ მზარდია, რაც პოზიტიური პროგნოზის გაკეთების საშუალებას იძლევა.